Sastravo dakhmarebis jgupi amortizebuli gzis gamo gamotsakhebis adgelamde ver mivida. Nagvis mankhanaki bolo shemovlis dros talakhshi chaeplo da gadabrunda. Mas shemdeg saqopatskhorebo narchenebis gatana mosakhlaobas tavad utsavs. Am da sva problemaze qazvegis kuchis matskhoreblebi chivian. Mati tkmeti tsvimis shemdeg dasakhlabashi gadaadgileba garkveul sirtuleebtan aris dakavshirebuli. Adgilobrievebi ambobven rom qolaze problemuri ori monakvetia. Mosakhlaoba savali natilis sastrabot mokhreshvas itkhovs. Dres magalitad bavsh nivam kinagam pakrishkebshi chatqilta bavshi pekhia utsurda bavsh nivam ver daimukhurcha zemudan midioda kinagam momekles bavshi chota ar guinda asfalti katsu dres tu ar sheidleba asfalti gaaketun ragatsa khreshia tu ra jandabatskia moitalon daqaron dres mosakhleoba khmarov tamgzas ari sashinel ai uargis ai rogora vtkva ra aseti ukidures gza ararsibos ra ეს უნდა მიხედოს, უნდა დაიყაროს ხრეში აუცილებლად, შე გაზაფხული თუ შემოდგომა და რაღაცა და ტალახე და ვერ ამოვდივარ და ზამთარში ღმერთმა დაგვიფარო საქა რა, რომ რამე ან ვინმე ავად გახდეს, ვინმე ღმერთონ ან ხანძარი გაჩდეს. მოსახლეობის თქმით, ქუჩაზე 2014 წელს სასმელი წყლის მილები შეცვალეს, რის შემდეგაც გზის მდგომარეობა უფრო გაუარესდა. ადგილობრივები ირწმუნებიან, რომ ახალციხის მერიას პრობლემის მოგვარების თხოვნით არაერთხელ მიმართეს. შედეგად, თვითმმართველობიდან პასუხად მიიღეს, რომ ყაზბეგის ქუჩის რეაბილიტაცია 2016 წლისთვის არის დაგეგმილი. დასახლების მაცხოვრებლები მანამდე გზის დროებით მოწესრიგებას ითხოვენ. ბერჯონ მიმართეთ, მაგრამ მაგერ შედეგი აგერ სახეზია, არავინ არაფერს არ რეაგირება, არ არის არანაირი. გაუსაძლისი მდგომარეობა. ბავშვი ვერ წაგიყვანია სკოლაში, იქიდან ვერაფერი წამოგიღია, პროდუქტი რო გინდოდეს, რო უყდებოდი მშიერი, ვერ ამოიტან. არც მანქანით ვერ გაივლი, ფეხით ვერ გაივლი. მაგის მანქანა არ დადის საერთოდ. ორი თვე არ გამოჩენილა, აი აქ ამოყირავდა. წყალი სან როცა გააკეთეს, მალები უნდა მიეყოლებიათ ის, რა ქვია, ასფალტიც უნდა დაეგოთ, ან რაღაცა ისეთი, რომ ნორმალურად გაევლო ხალხს. ეს არ შეიძლება, ხალხი ვცხოვრობთ ხო ბოლოს და ბოლოს. ცოტა არაუშავდა, მანამ წყლები ის გათხარეს, წყლების გულის და უარესო. სტუდენტი ისინი მოდიან, ეკლესიის მრევლი მოდის, ვერ ამოდის, სასწრაფო მოდის, ვერ მოდის. შეშაგინდა ვერ მოგიტანია კარებზე, მაღაზიებს ჩასვლა გინდა, ვერ ჩადიხარ, ვერ ამოდიხარო ცურავს. ამასინა სასწრაფო მოვიდა შემეზობელთან და ვერ ამოვიდა. ამოვიდა, მაგრამ ვეღარ ციკი წავიდა და ვეღარც აი გაიჭედა იქა რაღაც, რაც დაჭერი ქონდა და რაც მიწა ქონდა ჩავყარეთ რომ გამოსულიყო. თუ ასფალტს არ დაგუგებ ხერეში მაინც ჩაგუ. შეკრებილ მოსახლეობასთან ყაზბეგის ქუჩაზე მერიის წარმომადგენელი მივიდა. დავით სამსონიძე ადგილობრივებს გზის მოხრეშვას დაპირდა. კითხვაზე რამდენ ხანში მოუგვარდებათ აღნიშნული ქუჩის მაცხოვრებლებს, პრობლემა მან მეცხრე არს განუცხადა, რომ კონკრეტულ ვადებს ვერ დაასახელებს, თუმცა გზის მოწესრიგებისთვის მერიას ერთი თვეც არ დასჭირდება. ეს არის პროექტი, რომელიც დაფინანსებულია უკვე. დროებით ვეცდებით, რომ რაღაცნაირად მოვაწესრიგოთ და ხალხს მარო იმოძრაოთ. არის ცუდი მდგომარეობა, მაგრამ ახლა ვეცდებით, რომ მაქსიმალურად მოკლე დროში მოუგვაროთ ხალხს და დავეხმაროთ. მერიის წარმომადგენლის გამარტებით ყაზბეგისა და გოგებაშვილის ქუჩების რეაბილიტაცია ერთ პროექტად არის გაწერილი. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ დაახლოებით 800,000 ლარიანი პროექტი ორ ეტაპად გაყო. ცენტრალური უწყების თანხები პირველ რიგში გოგებაშვილის ქუჩას მოხვედრა. დავით სამსონიძე ერწმუნება, რომ მომავალ წელს ყაზბეგის ქუჩაზე ასფალტი დაიგება და სანიაღვრე არხები მოეწყობა.